ინგლისური ენის შემსწავლელი საზაფხულო სკოლა ნაქალაქევის მუზეუმ ნაკრძალში. უკვე მეხუთე წელია ქართულ ბრიტანული საერთაშორისო ექსპედიციისა და სენეკის მუნიციპალიტეტის გამგეობის ერთობლივი ძალისხმევით ნაქალაქევში მაღალი კლასის მოსწავლეები ინგლისური ენის ცოდნას იღრმავენ. მასწავლებლები ექსპედიციის წევრები არიან, მოსწავლეები კი სენეკის მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სკოლის ახალგაზრდები, რომელთაც გარკვეული საბაზისო ცოდნა უკვე აქვთ ინგლისურ ენაში და მის გაღრმავება საჭიროებენ. ერთ-ერთი ყველაზე დიდი სურვილი, რაც თავიდანვე მქონდა, იყო უფრო მეტი და უკეთესი კონტაქტი ქართულ სტუდენტებთან. მე ბედნიერი ვარ იმით, რომ ჩვენ სტუდენტებს დაძაბული რეჟიმის შემდეგ საღამოს აქვთ თავისუფალი დრო იმისათვის, რათა დაეხმარონ ქართულ მოსწავლეებს. შეიძლება სკოლაში ისწავლო, მაგრამ დიდი გამოცდილება ისაუბრო ინგლისურად იმ ადამიანებთან, რომელთათვის ეს ენა მშობლიურია. ეს არის უბრალოდ ის ხედვა, რასაც ქვია მომავლის ხედვა. ეს რომ უბრალოდ თემა მოფილიყო ბოლოს და ბოლოს, არც პრეზიდენტი, ასე ვთქვათ, არ დაიწყებდა ისეთ მასშტაბურ პროექტს, როგორიც ქვია ისწავლე, რომელსაც ისწავლე და ასწავლეს პროგრამა ქვია. რა თქმა უნდა, ხუმრობით, მაგრამ ჩვენ ბევრად ადრე დავიწყეთ ეს პროექტი. ჩვენ მივაგენით ძალიან კარგ გამოსავალს თუ წინა წლებში თითო მასშტაბებელი ატრეინინგებდა ოდიში ავარჯიშებდა ამ ახალგაზრდებს. წელს უკვე 6-მა მასწავლებელმა ერთდროულად დაიწყო ამ ბავშვებთან მუშაობა, რაც ნიშნავდა, რომ 2-3 ადამიანად დაყოფილი მოსწავლეთ დაყოფილი ჯგუფებთან მუშაობდნენ, რაც უფრო ეფექტურია, ცხადია. და შესაბამისად, როგორც გამოკითხვის, ასევე მისაცემი მასალის, ასე ვთქვათ, არსი უკეთესად იყო გააზრებული. უკვე მეხუთე წელია, რაც სინაკის მუნიციპალიტეტის გამგეობის განათლების კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამსახური ნოქალაქევის საერთაშორისო ქართულ-ბრიტანულ ექსპედიციასთან ერთად ახორციელებს პროექტს ჩვენ სწავლობთ ინგლისურს, რომელიც მიზნად ისახავს ზოგადად სამგანანცლებო სკოლების მოსწავლეების ინგლისური ენის უკეთ დაუფლებას. მინდა მოგახსენოთ, რომ ეს არის ერთ-ერთი სეგმენტი იმ რიგი ღონისძიებებისა, რასაც ექსპედიცია და სამსახური ერთობლივად ახორციელებენ ამ დროის განმავლობაში. პირველი გაკვეთილი იყო გაცნობითი ხასიათის პროექტის მონაწილეებს საშუალება მიეცათ კიდევ ერთხელ გაცნობოდნენ ნოქალაქევის არქეოლოგიურ არქიტექტურულ კომპლექსს. ამასთან ერთად მათ ერთი დღე სპეციალურად დაეთმოთ და საშუალება მიეცათ სხვა პროექტებისაგან, სხვა წლების პროექტებისაგან განსხვავებით მონაწილეობა მიეღოთ არქეოლოგიურ გათხრებში მათთვის სპეციალურ გამოყოფილ ფართობზე. დღეს გახლავთ ბოლო გაკვეთილი, შემაჯამებელი გაკვეთილი და მიუხედავად იმისა, რომ ეს პროექტი ამ ღონისძიებების ნაწილი რაღაცა თავდება, პროექტი მაინც განაგრძობს თავის საქმიანობას წლის ბოლომდე და დაგეგმილია არაერთი მნიშვნელოვანი კულტურული და საგანმანათლებლო ღონისძიება. წელს საზაფხულო სკოლაში ინგლისური ენის სწავლების სტილი და მეთოდები შეიცვალა. ახალგაზრდები ცოდნის დონის შესაბამისად 5 ჯგუფად დაიყო და თითო ჯგუფი ერთ მასწავლებელსა და მაქსიმუმ 3 მოსწავლეს შეიცავს. თითოეულ მათგანს მასწავლებელთან ურთიერთობისას საჭიროების შემთხვევაში ეხმარება ქართველი ასისტენტი. გაკვეთილები ერთმანეთისგან მოშორებით არასაგაკვეთილო გარემოსა და პირობებში მიმდინარეობს. უცხოელი მასწავლებლები წინასწარ შერჩეულ გლობალურ თუ საჭირბოროტო თემებს თავაზობენ ქართველ მოსწავლეებს. ისინი 1 საათის განმავლობაში მხოლოდ ინგლისურ ენაზე განიხილავენ ამ საკითხებს და საკუთარ მოსაზრებებს გამოთქვამენ. ძალიან მოხარული ვარ და კმაყოფილი, რომ შანსი მომეცა მიმეღო ამ პროექტში მონაწილეობა და მივიღე კიდეც. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო ის, რომ თან თამამად, რომ მე ამ ათმაგაკვეთილმა მომცა იმდენი, რაც მთელი ჩემი სასწავლო პერიოდის განმავლობაში არ მიმიღია. მინდა პერსონალური მადლობა გადაუხადო ქალბატონ ირმა კუპრეიშვილს, ის მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ გვერდით იდგა და ძალიან დიდ ყურადღებას გვაქცევდა. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო სენაკის გამგეობას და ყველა იმ ადამიანს, ვინც ხელს უწყობს ამ პროექტის გავრცელებას და გაფართოვებას. ძალიან საინტერესო გაკვეთილები ჩაგვიტარდა ინგლისურ ენაში. ჩვენი გაკვეთილები მიმდინარეობდა დიალოგის ფარგლებში და ეს ძალიან დაგვეხმარება ინგლისური ენის უფრო გაღრმავებაში და შესწავლაში. ყველაზე დასამახსოვრებელი თემა იყო უშუალოდ გათხრებზე, როცა ვიკავით. გველაპარაკე სხვადასხვა თემებზე, მაგრამ ეს იყო იმიტომ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გვეხსენდა ყველა წრომას, როგორ გაგვეკეთებინა, რაც თავარია ინგლისურ ენაზე და უფრო მეტი გამოცდილება მივიღეთ ვიდრე სკოლაში მასწავლებლებთან. თითოეული ჩვენგანი დადიოდა რეპეტიტორთან, მაგრამ ამ მათმა გაკვეთილმა უფრო ბევრი გამოცდილება მოგცა ვიდრე სხვაგან სწავლა. სწავლების მსგავსი პრინციპის ეფექტურობას ადასტურებენ უცხოელი მასწავლებლები და აღნიშნავენ, რომ მოსწავლეების საუბარი დღითიდღე უმჯობესდება და ისინი უფრო და უფრო ნაკლებ შეცდომებს უშვებენ.
The aim is to offer English conversation. Միզանի ამ გაკვეთილების არის ის რომ შევთავაზოთ საუბრები ქართულ მოსწავლეებს. მათ უკვე იციან გრამატიკისა და ლაპარაკის ელემენტები. ჩვენთან საუბარი კი არის გზა რომ გამოიყენონ ის ცოდნა, რაც მიიღეს სკოლაში. ჩვენ კი მათგან ვიგებთ ბევრ რამეს ამ ქვეყნის შესახებ. უკვე მესამე წელია აქ ვარ და ძალიან დიდი ცვლილება მოვახდინეთ. წელს ის რომ თითოეულ სტუდენტს ან სამ ჯგუფად დავყავით და ამ ჯგუფებს მეუჩინა თითო ინგლისელი პედაგოგი და ეს მათთვის ძალიან კარგია, იმიტომ რომ პრაქტიკა უფრო დიდია. და როდესაც კერძოდ მუშაობს, სულ სხვა არის და როდესაც დიდ ჯგუფთან ერთად სულ სხვა და ეხმარებათ ისინი ირჩევენ სალაპარაკო თემებს, რაც მათთვის მარტივი სალაპარაკოა და რთავენ დიალოგში, თუ რამე გაუჭირდებათ ეხმარებიან და მეც ამისთვის მან აქ რომ დავეხმარო თუ რამე თემაზე საუბარი გაუჭირდებათ. მოსწავლეთათვის ყველაზე უფრო დასამახსოვრებელი ის დღე აღმოჩნდა, რომელიც მათ ექსპედიციის წევრებთან ერთად ხრილზე გაატარეს. რამდენიმე საათით თავად იქცნენ პატარა არქეოლოგებად და თავადაც მიიღეს მონაწილეობა ისტორიული სინამდვილის გარკვევაში. უცხოელი სტუდენტებისა და მათი მასწავლებლების გვერდიგვერდ ექსპონატების ძიებისას არქეოლოგიასა და ამ ადგილის უნიკალურობაზე ისევ მთარგმნელის გარეშე ინგლისურად ისაუბრეს და ამით განათლების მიღება მათთვის საინტერესო, სასიამოვნო და სახალისო პროცესად აქციეს. ეს პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება უფრო გავიღრმავოთ ჩვენი ინგლისური სწავლა ამ ერთთვის განმავლობაში. ეს ადამიანები ჩამოსულები არიან არა მარტო ევროპიდან, კერძოდ ბრიტანეთიდან თუ ესპანეთიდან, ასევე ჩრდილოეთ ამერიკის კონტინენტიდანაც, ამერიკიდან და კანადიდან. ჩვენ უკვე ძალიან დაუმეგობრდით, შეიძლება ითქვას, რომ უკვე ძალიან დაუმეგობრდით მათ ამ ერთთვის განმავლობაში და ვფიქრობ, რომ ჩვენი მეგობრობა გაგრძელება სოციალური ქსელების საშუალებით მომავალშიც. მე უკვე მეორე წელია, რაც ამ პროგრამაში, პროექტში ვიღებ მონაწილეობას და ეს გათხრებზე მონაწილეობა არის ინოვაცია, მინდა ვთქვა ეს, რომ ეს ხდება პირველად აქ დასწრება და ძალიან კარგი პროექტია. ცხოვრებაში პირველად მომეცა შანსი რომ მიმეღო მონაწილეობა არქეოლოგიურ გათხრებში. ასევე უცხოელი სტუმრები გვეხმარებიან ინგლისურის შესწავლაში და მათთან ურთიერთობაში. დღეს ძალიან კარგი დღეა, იმიტომ რომ დღეს მათ ვეხმარებოდით და აღმოაჩინეთ ბევრი რაღაცეები. ძალიან საინტერესო იყო. ეს მაგალითად კერამიკა, თიხის ნაწარმი იყო, დოქის ნაწილები და ქვევრის ნაწილები. ამ სეზონზე ინგლისური ენის გაკვეთილები დასრულდა, თუმცა ამ პროექტში წელს მონაწილე ახალგაზრდებისთვის სხვა ღონისძიებებიც იგეგმება.